შეყვარებული ყავს? კი. ყავს? დაიცა? ჩავიწიეთ? ვინ არის შენი შეყვარებული? ანდრია შეყირაძე. დიდი ხანია შეყვარებულები რაც ხართ? არც ისე. შენი კლასელია? შენი კლასი. ერთი ასაკის ყოფილან. რას გჭუქნის ხოლმე, ანდრია? ხანდახან საჭმელს მაჭმევს თუმე. საჭმელს, რა საჭმელს გაჭმევს? ხანდახან ბატიბუტს ხან ორეოს მაძლევს. ორეო, ბატიბუტი. ხაჭაპურზე არ დაუპატიჟები ხარ ჯერ? არა. არა. მერე ანდრია რას აკეთებ? ხაჭაპურზე ლობიანზე დაპატიჟეს ლამაზი გოგო. რას ფიქრობ, შენი ქმარი იქნება? არა. რატო? მე არ მინდა იყოს. ანუ ანდრია ქმრად არ გიყურებს, მაგრამ კაი ბიჭი ხარ. შეყვარებული ყავს? არა. ვაიმე როგორ გაწითლდა. ყურში მითხარი და არავის არ ვეტყვი. არა. არა, ყავს. აი არ მყავს. არა, ვინ არ ვერ გაიგებს, მითხარი ყურში აბა. არ მყავს. არა. არა. ლოყები რო აგიწითლდა? არა მყავს. არა, ყავს. არ მყავს. არა, ხო? კაი, არავინ არ მოგწონს? რამდენი წლის ხარ? 7-ის. უფ, დიდი ბიჭია. კაი, მაშინ მითხარი რა ნიჭი გაქვს? მიმატება. მიმატების 11-ს მიუმატე 33, აბა. 31. აა, შენ ბუსკვეტს გახსენი, გვანახე შიგნით რა და გაწერ კომენტარებში შეყვარებული ყავს თუ არა. ესეთი დიდი ჯიპი ამოუვიდა.